მოგესალმებით მეგობრებო, როგორც იქნა დაუხოქეთ ჩვენი F10. აუჯერჯერობით ნორმალურადაა ყველაფერი. ვიდრე მშრალია. ალექს მოდი შეულებრივად ციკულს აკეთებს. ძალიან ბევრი არ ქონდა საფათაშორი დაგებული და მიწოდა და ასე აი აკვალინდელი რის გეგმა. ეს აკვარიუმი გვექნება საჩალენჯი. ნავამ ვიცი ალბათ 5 სანტიმეტრი იქნება წყალი დაახლოებით. გასაწმენდია და მეორე მხარეც ასე რომ ხის ქვეშ გაჩერებას არ გირჩევთ. თუმცა თუ არ დაიდგოროთ. დიდი წამ გასინი ეს ცოტაო. ეს ცოტა ხო. ეს ცოტა მაგალ